გამარჯობა, მეგობრებო, მოგესალმებით. თქვენ გონიათ, რომ ნინიმ იყიდა მრგვალი განათება, არაფერი ნაჩენი კი მოიტანა და იმედია თვალებს დედა არეტირება. აქ არის მეგობრებო, საცხობი ნილეს ისე პროდუქცია. ეს არის ხაჭაპური და ლობიანი. აქაც არის მრგვალი, ლობიანი, მრგვალი ხაჭაპური ფენოვანი და სენდვიჩი. რა თქმა უნდა, ამდენ რამეს ვერანაირად ვერ მოვერევი და ვერ შევჭა, მაგრამ მოდით თქვენთან ერთად გავსინჯავ, რომ ვნახოთ როგორია. იმიტომ რომ ძალიან ბევრმა დამიწერა კომენტარებში, რომ რიგი ამანდა გასო იმისთვისო, ლობიანისთვისო. მე ლობიანი. ლობიო არაკლია, თუმცა არც ცომის ფენა. გამრიელია. ძალიან. ლობიო აქვს სუპერი. აა, და ეს ხელა ფანჯარა დავხურე, იმიტომ რომ ეზოში ბავშვები თამაშობენ ბურთს, მაგრამ ის ხელა. ეს ლობიანი სუპერია. ეხლა მე თქვენ ღამეს შევძლებთ გადაღებას. ваши смиринга. Лобиани кая. Ахам нахат. Хачапури. აი ბლომა თავს ხოლი. ნახოთ. სხვადასხვა. ვერ დაგომცხა. ეს არის ის უშვიათესი საცხობი, სადაც ფასები არ მისაღები. და პროდუქტი არის გემრიელი. ვიცით რა მოყრია ხა? ჰენსი სოუსი. აი ეს ოსტრი ჩილი. ეს არის რაღაც ფანტასტიკის ფერო. დღეს ხავსენია სენი სოუსები და აი ჩილი თუ მეოდეს მე ასე მომეწონა, მაგრამ ახლა იცით რომ ცხარე არ მიყვარს. მაგრამ ეს არის რაღაც სასწაულებრივი ჩილი, ანუ თან ტკბილია და მერე მოდის, აი როგორც KFC-ს ქათმის ბარკლები რო არის. მერე რომ მოდის სიცხარე. ხაჭაპურთან უხდება. ახლა ნახოთ. ეს არის ფენოვანი, ლობიანი. მე როგორც ვიცი, ლორით. არ დაეტია ერთ დაფაზე. ეს ყველაფერი. ლორიც მოჩანს, ხედავთ?
აი ეს სხვა საფეხურია. ვაუ. ვა გემრიელია. და რა ნოყიერია. მე ლუბიანი არ მიყვარს. მარა. ეს ცეთი ლუბიანია. შეულებელი არ მოგეწონას. აი ამაზე გამახსენდა ენდორფინი მაინტერესებს. ენდორფინზეც ძალიან დიდი ასთა სხვადასხვაობა. ხაჭაპური ლორით. ასეც გემრიელა, მაგრამ მე ყველის და ლორის კომბინაცია დიდად არ მიყვარს. მთელი ეს მე ამკობს აღლებს. სინჯაკ. ვისურდა ხთა. ორლარადე, ხთლარადე ხსისმოს. ეს პეჩოვიშა. ჰენცის. ასიან. ეს რა შევჭამო? ამბათ ვერ გადავშევი. და დრამ ხალა. კეთრის მწნელი სუნი კი მომწონს, მაგრამ აი უკვე აღარ მომწონს ეს ამდენი სუნი რო აქ. გასინჯვაც კი არ მინდა. მე ხო იცით პუმპულად ცომები არ მიყვარს. ნახეთ რამდენი პურია. გასაოცრად გემრიელია, ჩემ და გასაოცრად. სახში გვაქვს უამრავი შვრის თაფა. ჰერკულესი. გეია ჩემს უყარს და ყიდულობს და ყიდულობს. აქცია რო არის გამოზიდავს ხოლმე.
საკმაოდ გემრიელი ყოფილა. ამ გასინჯვაში დავნაყრდი კიდეც. ისე ვაკიყო შუბია. ყველაფერს ეფარება. ხაჭაპური. ჩემთვის იდეალურია ეს კლასიკური ვერსია. ოლორიანი არ მიყვარს. აი ამ სოუსით კი მომეწონა. მოკლედ. ყველაზე მეტად მომეწონა. აი ეს. რომელიც ყველაზე უკანდებს. ულობიანი ლორით. ღირს. რომ ამისთვის შედგერი იქ. ნამდვილად. სუპერია. დანარჩენები ყველანი ერთნაირად მომეწონა. ეს არის 10-დან 9. ლობიან შოში გაყოლებს ეგეთია. დანარჩენები 7-8. ახალი ტიპისა წყალი. ექნებოდა ცხონება. მინი კაიჭიო. იმდენმა დამიწერეთ, ხაი. იმდენმა დამიწერეთ კომენტარებში. ძალიან კაია, რომ არ შემეძლო რომ ამისი გასინჯვა არ გამეკეთებინა. რადგან ძალიან დამაინტერესა, თუმცა ძალიან დამცხა. და ძალიან გავიტიკნე. აი. მე და თქვა რა. აი, არა. თევრი შევჭამოთი, ეგრე არ არის. მოკლედ მეგობრებო, აი ესეთ იყო ჩვენი კიდევ ერთი გასინჯვა, ნომერი 2, საცხობი ნილესი, რომელიც მე მომეწონა და ვისურვებდი ჩვენთან ახლოყოფილიყო, მაგრამ სამწუხაროდ უვი არ არის ახლოს. ხო. ლობიანი არის საოცრება. დანარჩენებსაც არ აუშავს. თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ. ოფლად დავიღვარე. გამოიწარეთ არხი, თუ აქამდე გამბავი არ გიქნიათ, მე კიდე გკოცნით. და ძალიან ძალიან მიყვარხართ. მაგრამ ეგ ხო ისედაც იცოდით.